Ხიდაში ელი გახლავთ კოალიციის კანდიდატი და არა რესპუბლიკური პარტიის, თუმცა რესპუბლიკური პარტიის წევრია და ამაში ცუდი არაფერი არა. მეც მომდის ხმები, რომ არის სპეკულაციები მსგავსი, რომ თითქოს მე მხარს უჭერ ირმა ინაშვილს და არა ხიდაშის, რა თქმა უნდა ეს არაფერი კავშირში არ არის სინამდვილესთან. მე მხარს უჭერ და თუ შეიძლება თქვენ ტელევიზიითაც კი მიმართავ საგარეჯოებს, რომ რა თქმა უნდა მხარი დაუჭირონ ხიდაშილს, რომელიც არის ჩემი ჩამოყალიბებული პარტიის წევრი და მისგან წამოყენებული კანდიდატი, რესპუბლიკური პარტიაც არის კოალიციის წევრი და ძალიან გამოცდილი პარტია, მაგრამ ეს არის კოალიციის კანდიდატი და რა თქმა უნდა ხარ სუჩერ ხედაშე სინაშვილთან მე შენახვედრი ვარ ოდესღაც, როგორც ინტერვიუ მაქვს მიცემული, იმის შემდგომ არა პოლიტიკაში მოსვა ასეთი განცხადებაც მახსოვს, რომ კარგი იქნება თუ ჩაერთვებიან პოლიტიკურ პროცესში. ამას მოუწოდებს ნებისმიერ პრინციპში. მე მინდა რომ სპექტრი პოლიტიკური ჩვენი იყოს მდიდარი, არ იყოს მწირი და არჩევნის საშუალება ჰქონდეს ხალხს ძალიან ბევრი, მაგრამ ეს მოწოდება მე არ მახსოვს, მაგრამ თუ მოუწოდებ, ხოლოთ ეს ექნებოდა საფუძველი. ხოლოთ ეს ექნებოდა საფუძველი, ესე მოუწოდებ ნებისმიერ სხვას. მე მართალი გითხრათ, პატრიოტ ალიანსს კარგად არ ვიცნობ წესდებაც, არ წამიკითხავს მათი და შესაბამისად გამორიცხულია, რომ მხარი დაუჭირო ნებისმიერ მათ კანდიდატს. შესაბამისად გამორიცხულია, რომ მხარი დაუჭირო ნებისმიერ მათ კანდიდატს. ბატონი ბიძინა იმანიშვილი, კოალიცია ქართული ოცნების დამაარსებელი და ნაციონალური მოძრაობის 2012 წლის 1 ოქტომბერს ოპოზიციაში გაშვების ორგანიზატორი, მხარს უჭერს თამარ ხიდაშას. ეთერშია გადაცემა, რომელსაც წაუწყობდა მომდენო 1 საათის განმავლობაში მე რუსი კომუმლაძე. ქალბატონ თამარ, მოგესალმები, დიდი მადლობა, სამის გადაცემა უკვე უძლებთ ჩვენ შეკითხვებს და დავით ქალბატონოსა ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ გადაცემის წაყვანისთვის და ასევე ობიექტივს, რომ მესამეთ დაგვითმო გადაცემა. მე დღეს ჩვენთან უბრალოდ გადაცემა შესტუმრად არიან თავდაცვა და უშრეობის კომიტეტის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტის ბატონი ირაკლი სესიაშვილი. ბატონი ირაკლი, მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ მოგზანდით თამარის მხარდასაჭერად. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მოვიდეთ თამარის მხარდასაჭერად, იმიტომ რომ არის არაჩვეულებრივი კანდიდატი, ძალიან დიდი ხანია ვიცნობ მას და შესაბამისად დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მომეცა საშუალება ჩემი მხარდაჭერა გამოხატო ობიექტივის ეთერში. თქვენ საგარჯოში წიყავთ ქალბატონი თამარის მხარდასაჭერად, მე იმედი მაქვს რომ ამაზე ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე მე საზოგადოებას უნდა წარმოვიდგინო, რომ ჩვენთვის ძალიან საპატივცემულო პიროვნება საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ვახტანგ ხმალაც ვალიოკაცა. დიდი მადლობა, მეც სიამოვნებით მოვედი და მოვედი არა მარტო იმიტომ, რომ ჩვენ თანაპარტიელები ვართ, არამედ გულწრფელად გეუბნებით, რომ არ ყოფილიყო თამარ ხიდაშელი რესპუბლიკური პარტიის წევრი, მის მხარდასაჭერად მაინც მივიდოდი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანია ვიცნობ. და პარტიას გაერთიანებდით როგორც ვთქვა. ეს მასზე აღიქმება დამოკიდებული მხოლოდ. ძალიან კარგი. თამარ, მე მინდა დავიწყო მთავარი თემით, რამაც წინა გადაცემაში შემაშფოთ, უწყობათა შორის კომისია შექმნილი, როგორც მაყურებელს მოეხსენება და არჩევნებზე ახდენს დაკვირვება, შესაბამისად ნებისმიერ საჩივარს განიხილავს და ამ საჩივრების შედეგად აძლევს რეკომენდაციებს არჩევნებში მონაწილე მხარეებს. ერთი ასეთი რეკომენდაცია დააკრძალა ქალბატონ ირმა ინაშვილს კომისიისგან უკვე ჰქონდა, როდესაც ის შემოჭა თქვენს შეხვედრაზე, თქვენი და ექიმების შეხვედრაზე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრ ბატონ სერგეენკოსთან, მაშინ იყო მან ეს გაფრთხილება, თუმცა მე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხდებოდა ჩაულებრივი შეხვედრების დროს მათი მხარდამჭერების მოსვლა, იქ რაღაც სიტუაციების დაძაბვა რა ხდებოდა ზოგადად რომ მოგვიყვეთ და ეხლა გრძელდება თუ არა იგივე. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. როგორც სახელისუფლებო კოალიციის წარმომადგენელი, ჩემი შტაბი ცდილობდა, რომ ნაკლებად აქტიური ყოფილიყო და ნაკლებად მოეხდინა რეაგირება მსგავსი ტიპის დარღვევებზე. ჩვენი მხრიდან ძალიან მცირე საჩივარი გაიგზავნა უწყებათა შორის კომისიაში, მიუხედავად იმისა, რომ მე ვფიქრობ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები ხელს გვიშლიდნენ საარჩევნო კამპანიის კარგად წარმართვაში. არაერთი შემთხვევა არის, როდესაც ჩემს საარჩევნო პლაკატებს ხევენ და ეს ძალიან საჩინოა. ამაზე მე წინა გადაცემაშიც ვისაუბრე და სამწუხაროდ ეს პრაქტიკა კვლავ გრძელდება. ამის თაობაზე უწყებათა შორის კომისია ასევე არის ინფორმირებული. ასევე არის შემთხვევა, ჩვენი ოპონენტის პლაკატები განთავსებული არის ისეთ ადგილას, სადაც კანონის საფუძველზე მას არ აქვს განთავსების უფლება. გამგეობას, მუნიციპალიტეტის გამგეობას შეეძლო, რომ ეს ბანერები აეღო, მაგრამ ალბათ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ეს ასე არ მომხდარიყო, რომ ახლობ
ეროვნული დაძაბულობისთვის ხელი არ შეგვეწყო. თქვენ სწორად აღნიშნეთ, იყო შემთხვევები ჩემს შეხვედრაზე შემოჭრის, ასევე როდესაც ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები ესწრებიან ჩვენ შეხვედრას, იღებენ კამერებით, ფოტოაპარატებით, არაძლევენ რეალურად მოსახლეობას იმის საშუალებას, რომ მათ ჰქონდეთ ინტერაქცია ჩვენთან. ასეთი შემთხვევები იყო, თუმცა ბოლო პერიოდში, მას შემდეგ, რაც წინა გადაცემაში ამის თაობაზე ვისაუბრეთ, ასეთი შემთხვევა საბედნიეროდ აღარ განმეორებულა. ხანდახან განცდა მაქვს ხოლმე, რომ მე ვარ ოპოზიციის კანდიდატი და არა პირიქით, იმიტომ რომ ეს ფოტოების გადაღება კამერებით და ასე შემდეგ, როგორც წესი, ნაციონალური მოძრაობის დროს სხვანაირად გვახსოვს, ხო? მოქალაქეთა კავშირის დროს აწყდებოდა ბატონო ირაკლი, როგორც მახსოვს მე, და საერთოდ ეს ჩოული საარჩევნო ტექნოლოგიები იყო ყოველთვის, მაგრამ მაშინ საარჩევნო გარემოც დაძაბული იყო. ხელისუფლება ყოველთვის ხელს უშლიდა ოპოზიციას, რომ ჩაეტარებინა ნორმალური კამპანია. აი ახლა როდესაც არავითარი ხელშეშლა არის და მე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ორი სიტყვას დავამატებ მართლაც აი ამ უჩვეულო საარჩევნო გარემოს, როცა აი თამარმა ბზანა, რომ ისეთი განცდა თითქოს ოპოზიციაში ვარ, მაგრამ ის ნამდვილად არ არის ოპოზიციაში, ის არის სახელისუფლებო კანდიდატი, რომელსაც აქვს კოალიციის სრული მხარდაჭერა, ამას ვამბობ კოალიციის სახელით. მაგრამ მართლაც ქალბატონი თამარის კამპანია გამოირჩევა სხვა წინა კამპანიებისგან იმით, რომ ის ძალიან თავშეკავებულია, როცა საქმე შეეხება დემოკრატიულ ღირებულებებს, არჩევნებს, ის თავშეკავებულია, როცა შეეხება საქმე ჩვენს თანამოქალაქეებს, ამომრჩევლებს. და სწორედ მისი სურვილი, რომ არ ჩარეულიყო და არ გაემძაფრებინა ეს ფაქტები, რაც დაუშვებელია კანონით, ეფუძნება სწორედ სახელისუფლებო პასუხისგებლობას და ეს არის მთავარი და მე მინდა სწორედ ჩვენმა ამომრჩეველმა ეს ძალიან კარგად გაიაზრს. იმიტომ რომ ჩვენ მეტი პასუხისგებლობა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უმრავლესობაში და რიგ შემთხვევებში შეიძლება ჩვენი უფლებების დარღვევებზე თვალი არა როგორც სუსტმა, არამედ როგორც ძლიერმა დაუხუჭოთ, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ პირველ რიგში ჩვენმა თანამოქალაქეებმა, მათ შორის ჩვენმა კონკურენტებმა დაინახონ, რომ ჩვენ ამ საკითხს უდგებით სახელმწიფო, ასე ვთქვათ, დემოკრატიული პასუხისგებლობის ფარგლებში და ეს გაცილებით ჩვენ უფრო ძლიერს დაგვხვდის მე დაწყებული, იმიტომ რომ საგარეჯოში მართლაც გზაზე რომ მიდიხართ, საგარეჯოსკენ როდესაც უკვე შედიხართ, აი დაინახავთ, რომ ქალნი ირმაინაშვილის სარეკლამო სურათები ჩამოგიდებულია და იმის ქვემოთ ყველა ქალნი თამარის ყველა სარეკლამო ბუკლეტი არის ჩამოხეული. და მე ვფიქრობ, ეს არის ერთგვარად სწორედ აი ამ პასუხისგებლობის გამოვლინება, როგორ უყურებ ჩვენ ზოგადად პროცესს, საარჩევნო პროცესს საგარეჯოს რაიონში. მაგრამ ჩამომხევების მოძებნა ნამდვილად არავის არ გაუჭირდება. არ არის ეს ის, რითაც უნდა დაიწყო ურთიერთობა შენ ამომრჩეველთან, იმიტომ რომ ყველას ძალიან კარგად მოიხსენება, რომ ჩვენ საკმაოდ სერიოზული მხარდამჭერები ყოს მთელ საქართველოში და მათ შორის რა თქმა უნდა საგარეჯოშიც, და ამ ქმედებით არის უპატივცემულობის გამოხატულება ამომრჩევლის მიმართ. ის რა ჩვენ ნაციონალური მოძრაობის დროს ქონდა საარჩევნო გარემო და იქ პლაკატები, შემოხევაზე კი არ იყო საუბარი, იქ იყო სიკვდილ სიცოცხლეზე საუბარი და ვისად დაუხდებოდნენ და სად დაასისხლიანებდნენ და მე როგორ მარტო 2012 წლის არჩევნების წინა დღეს 60 კომისიის წევრი დაგვიჭირეს. 60 კომისიის წევრი დაგვიჭირეს, რა მიგიდგენიათ? რომ ფაქტობრივად რამდენიმე უბანზე ჩვენ კომისიის შემადგენლობაში კაცი ვერ გვეყოლებოდა. ასე რომ ეს მოცემულობა არის შეცვლილი, ბევრი ვერ მიხვდა, რომ ახალ მოცემულობაში ცხოვრობს და ახალი დემოკრატიული გარემო არის. და საბოლოო ჯამში ყველაზე მთავარი ის არის, რომ დღეს ჩვენ ამომრჩეველს აქვს გარანტირებული უფლება, რომ თავისუფალი არჩევანი გააკეთოს და მე მიხარია, რომ ამ შემთხვევაში საგარეჯო იმედი მაქვს, რომ ხარს დაუჭერს თამარ ხიდაჩელს, რომელიც არის მართლაც არაჩვეულებრივი, მართლაც გამორჩეული კანდიდატი, რომელიც როგორ გამოგვჩა 2012 წლის არჩევნების დროს, აი მაგაზე წყდება ყველაზე მეტად გული. იმიტომ რომ ვისაც უნდა ნახოს წინა ორი გადაცემა ჩვენი და იქ ქალბატონი თამარის ბიოგრაფიაზე, მე ძალიან ბევრი ვისაუბრე და თავად მივხვდებით, რამდენად დიდი გამოცდილებაა ამ ადამიანს საერთაშორისო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის, რამდენად ბედავდა ის შესულიყო არაკონტროლირებად ტერიტორიაზე ომის შემდეგ და ასე შემდეგ სხვა. ასე რომ ვაჟკაცობაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ თამარ ხიდაშელი არ ყვიროდა სხვების მხრიდან, რაც ისე კორექტულია, მხოლოდ მე ვარ ვაჟკაცი და თამარ ხიდაშელი არა. ბატონო ხოთაკ, მე თქვენთან მიდა კადმოვიდე
კითხვით და დავით ახობატონ ირაკლის სესიაში რომელიც განაცხადა რომ 2012 წლამდე ისეთი არჩევნები ახსოვს საქართველოს და თქვენ გახსოვთ ეს არჩევნები 91 წლიდან დამოუკიდებელ საქართველოს 90 წლიდან დამოუკიდებელ საქართველოს მაგ საუბარი დღეს რატომ არის როდესაც ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს იყოს ისეთი საარჩევნო გარემო რომელიც საარჩევნოს გარემოშიც ოპოზიციას და ხელისუფლებას ნებისმიერი კანდიდატი იგრძნობს თავს თავისუფლად აი ასეთი მეთოდებით შენ გამოიყენო ახლა ის მეთოდები რომელსაც იყენებდა ადრე ხელისუფლება ოპოზიცია ну რა გითხრათ ზოგს უბრალოდ სხვაგვარად მოქმედება არ შეუძლია ზოგმა არ იცის ხის ტიქცევები რამდენად სწორია მე ერთ რამეს გეტყვით 25 წლის განმავლობაში 26 წლის განმავლობაში იმდენი ნახე საკუთარ ჩამოხეულ პლაკატებს როგორც საკუთარ ჩემსას ასევე ჩემი პარტიისას 90 წლიდან მოყოლებული ვუყურებ ასე რომ მე ხომ მახსოვს ეს როგორ მოქმედებდა ახლა რანაირად შეიძლება ჩემ თავს ან ჩემ პარტიის წევრებს უთხრა რომ ახლა მოდი ჩვენ ჩამოვხიოთ წვისი პლაკატები მაშინაც ოპოზიციაში ყოფნისას არ მახსოვს რომ ჩვენებს ჩვენი კონკურენტების პლაკატები ჩამოგვეხია ხო ოპოზიციაში ვიყავით არა და ახლა ხელისუფლებაში ვართ ამას ნამდვილად არ ვიკადრებთ ნუ ახლა ზოგ სხვაგვარი მოქმედება არ შეუძლია მაგრამ ერთი რამ არის რომ გამარჯვებას ასეთი მოქმედება ვერ უზრუნველყოფს ასეთი მოქმედება მეტყველებს ელემენტარულ უკულტურობაზე აღიზიანებს ხალხს უკან და დავანებოთ იმას რომ კანონი ერღვევა რომ კანონს არღვევენ მაგას თავი დავანებოთ ეს ხომ უბრალოდ აი დიდი უკულტურობა და იმასაც ვიფიქროთ რომ ვინც ამას აკეთებს მათ მიმართ საზოგადოების განწყობა როგორია კი ვიღაცას უხარია ვიღაცას ისიც უხარია ხომ როდესაც სცემენ თქვათ იმ ადამიანს რომელიც მას არ მოსწონს მაგრამ უმეტესობა რომელიც ასე არ არის განწყობილი ასე რომ ჯობს კანონი დაიცვას ყველა. მაგრამ მე თავადა ვარ მომსწრე, როდესაც ბატონ დავით სერგენიკოსთან ქალბატონი ირმა შემოიჭა და ხისტი ქმედებები ჩაიდინა, იქ დამსწრე საზოგადოებას ექიმებს ნამდვილად არ მოეწონათ ეს და ისინი მე აზრებს გვიზიარებდნენ. ახლა ზარია ეთერში მობილური შემოუშვა თუ შეიძლება გისმენ პირდაპირ ეთერში ხარ და მე მინდა გთხოვოთ ნახევარი წუთი იმისთვის რომ დაგვისვათ კითხვა ყოველგვარი უცენზურო სიტყვები ან მოსაზრებები ითიშება ეგრევე ეთერიდან. გისმენ პირდაპირ ნახევარი წუთზე მეტს აწაგებს მე გენოცალე რესპუბლიკელმა თინახი და შერმა ქალბატონო რესპუბლიკელმა თინახი და შერმა რაც გააკეთა საგარეჯოსთვის იგივეს გააკეთებს ეს ხიდაში კითხვა მითხარით ანუ თქვენ ამ რა კითხვა გაქვთ კითხვა თუ გაქვთ კითხვა კარგი მოკლედ მოსაზრება იყო ასეთი თამარ უნდა გასცე რა გააკეთა თინათი ხიდაშენმა ჩვენ ამაზე ორი გადაცემა ვისაუბროთ მოუსმენი წინა გადაცემები 16-ში და 23 16 და 23 ოქტომბერს არის ეს გადაცემები რა გააკეთა თინა ხიდაშენმა რას გააკეთებს ახალი ხიდაშენი ასე თინა ხიდაშელთან დაკავშირებით ერთ კონკრეტულ მაგალითს უყვები ხოლმე საგარეჯოში მოსახლეობასთან შეხვედრების დროს გამოვიდეთ ჩვენ კიდემ ძალიან და ესე კონკრეტული მაგალითი არის რა გააკეთა თინამ საბავშვო ბაღებში ბავშვო მუნიციპალურ საბავშვო ბაღებში ბავშვები რომ უფასოდ მიყავთ მშობლებს და იქ მათ არანაირი თანხის გადახდა არ უხდებათ ეს არის თინათინ ხიდაშელის დამსახურება თინათინ ხიდაშელის მიერ ინიცირებული კანონის დამსახურება არის რომ ყოველგვარი გადასახადი გაუქმდა ეს რითაც ისარგებლა არა მარტო საგარეჯომ არამედ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მშობლებმა და სოციალურ შეჭირვებული მოსახლეობისთვის ეს ძალიან სერიოზული, ესე ვთქვათ, წახალისება იყო. სხვა თემები, უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა თინათინ ხიდაშელის დახმარებით. არაერთი საცხოვრებელი სახლი გადაიხურა მისი ინიციატივით, არაერთ საბავშვო ბაღს ჩაუტარდა, ესე ვთქვათ, სარეაბილიტაციო სამუშაოები, არაერთ სკოლას, არაერთ ბავშვს აფინანსებდა თინათინ ხიდაშელი თავისი ხელფასიდან, წარჩინებულ მოსწავლეებს სტიპენდიას უხდიდა მრავალი თვეების განმავლობაში. მისი შუამდგომლობის საფუძველზე არაერთ ადამიანს დაუფინანსდა ძალიან ძვირადღირებული ოპერაციები და ამ სიის გაგრძელება შეიძლება უსასრულოდ და შეუძლებელია რომ ეს არ დავინახოთ. თუ შეხვედრებზე იყო ესეთი განწყობები რომ თინამ რა გააკეთა, იყო ისეთი შეხვედრები სადაც პირდაპირ ხაზგასმით აღნიშნავდნენ რომ თინას იმდენი დამსახურება აქვს საგარეჯოს წინაშე რომ წარმოუდგენელია რომ ჩვენ მხარდაჭერა კიდევ ერთხელ არ გამოუცხადოთ ქართულ ოცნებას. სოფელ უდაბნოში შეხვედრის დროს ერთ სკოლის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა პირ
პირდაპირ მითხრა, რომ თანამ თავისი ჯიბი თუყიდა, თავისი ჯიბიდან ამოღებული ფული თუყიდა სკოლას პროექტორი და ეს შეუძლებელია, რომ არ დავინახოთ. ასე რომ სია თინათინ ხიდაშელის მიერ განხორციელებული აქტივობების საგარეჯოში საკმაოდ ვრცელი არის. ის მოქმედებდა როგორც კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი, მე როგორც კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი საგარეჯოში, ჩემი ყველა შეხვედრის დროს ამას ვუსვავ ხალხს, გავაგრძელებ იმ კურს, რაც იმ პროგრამებს, რაც ხელისუფლებამ დაიწყო 2012 წლიდან მოყოლებული და ვიქნები გარანტი, რომ ის პროექტები, რომელიც საგარეჯოში არის დაგეგმილი, წარმატებით უნდა განხორციელდეს, გარდა ამისა ვპირდები მოსახლეობას, რომ ვიქნები ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მაჟორიტარი, რომელსაც ექნება ძალიან ხშირი შეხვედრები მოსახლეობასთან და თავისი სადეპუტატო უფლებამოსილების ფარგლებში, რა თქმა უნდა, ეს არ არის განუსაზღვრელი კომპეტენცია, შეეცდება მათი პრობლემების მოგვარებაზე ზრუნვას. და ეს ძალიან ძალიან ბევრი, მე მინდა რომ გავყვე სოფლების მიხედვით, თემების მიხედვით, რა შეიძლება რომ გაკეთდეს, თუ გვაქვს ამის დრო. რა თქმა უნდა, გვექნება ამის დრო, უბრალოდ მე მინდა რომ მესმა თანაპარტიელებმა, თანაკოალიციის წარმომადგენლებმა და ასევე პარლამენტარებმა შეაფასონ რა გააკეთა თინათინ ხიდაშელის საქართველოსთვის. შეიძლება, ეს შეიძლება ბატონ ვახტანგსაც აღენიშნა, ან ბატონ ირაკლის, მაგრამ მე მინდა რომ ამაზე კომენტარი გავაკეთო. თინათინ ხიდაშელი იყო საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე, რომელიც პარლამენტში შეიქმნა და მედიის სფეროში ჩადენილ დარღვევებს სწავლობდა და ერთ-ერთი დამსახურება ის, რომ ჩვენ აქ ვზივართ, ამ ეთერში ვზივართ და ობიექტივის, ეს ტელეკომპანია ობიექტივ ეფექტურად მოუწყებლობს, მათ შორის თინათინ ხიდაშელის დამსახურებაა, რომელმაც დაადგინა, რომ ნაციონალური მოძრაობა არ მოეპყრა სამართლიანად, არ მოეპყრა კანონიერად ობიექტივის წარმომადგენლებს, დიახ, მათ წაართვეს სიხშირე. ეს ძალიან გარკვეული წერია დასკვნაში, როდესაც მე და ქალბატონი ირმა ვიყავით დებატებში და ამ თემაზე მას კითხვა დაუსვი, მას არ უარყია, რომ ეს იყო თინათინ ხიდაშელის დამსახურება. ესეც და ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თინა არის, ასე ვთქვათ, გლობალური მასშტაბის პოლიტიკოსი, ის ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებდა საერთაშორისო ასპარეზზე, იმისთვის რომ საქართველოში განხორციელებული რეფორმები, ქართული ოცნების მიერ განხორციელებული რეფორმები ეფექტურად წარმოჩენილიყო, ის იყო ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკოსი, რომელიც ძალიან აქტიურად ასპარეზობდა საერთაშორისო ასპარეზზე და ჩვენ მას ვხედავთ როგორც ძალიან წარმატებულ თავდაცვის მინისტრს, თუმცა ამ თემაზე უკვე ირაკლი გააგზავნეს, ძალიან მინდა როგორ იყო თინათინ ხიდაშელი და რასაკეთებდა ის ქვეყნისთვის, იმიტომ რომ თინა არ არის ლოკალური პოლიტიკოსი. ჩვენ საზოგადოებას მაინც ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ თუ მაჟორიტარი დეპუტატია, მან ყველა ის იმ პრობლემაზე უნდა იმუშაოს, რაც რაიონში, რასაც ასე ვთქვათ, ადგილი აქვს რაიონში, თუმცა ეს რა თქმა უნდა აღმასრულებელი ხელისუფლების გასაკეთებელიც გონიათ რომ ამდა გააკეთა და ადგილობრივი თვითმმართველობის. თუმცა მოდით პირდაპირ ვთქვათ, ის რა რეფორმების განახორციელა ხელისუფლებამ. ყველა ამ რეფორმაში, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო ორგანო მიიღო მონაწილეობა და შესაბამისად ეს იყო საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმა, ეს იყო უფასო წიგნები, ეს იყო ბაღების, უფასო ბაღების პროგრამა, რაზეც უშუალოდ თინას ინიციატივით იყო ეს ყველაფერი და კიდევ ძალიან ბევრი სხვა და ახლა მე გახლავართ თავდაცვის და უშრობის კომიტეტის თავმჯდომარე და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თინა არის ერთ-ერთი გამორჩეული თავდაცვის მინისტრი. მაგრამ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, თინას მე ვიცნობ ალბათ 20 წელიწადზე მეტია და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ რასაც ვერ დააბრალებ თინიკოს, ეს არის უყურადღებობა. და საქმეს არაკეთებდა. ამას რასაც შეიძ ვერ შეედრები თინიკოს, ეს არის ენერგიულობა. იმიტომ რომ ერთად 20-10 საათზე, 35 საათზე მეტი გვიმუშავია ბაუჩერებლით და ნამდვილად ვაღიარებ, რომ ძალიან ენერგიული ადამიანი არის. ირაკლი, გარდა არ დაგავიწყო. ხო, გარდა ამისა, თინიკო პარლამენტის ფარგლებში ძალიან აქტიური იყო საერთაშორისო ასპარეზზე, ბატონმა ვახტანგმა ჰააგისთვის მომზადებული საქართველოს მოქალაქეების სარჩელები ახსენა და არ არსებობს მიმართულება აი ამ ბოლო სამი წლის განმავლობაში, სადაც თინიკო პირდაპირ არ იყო ჩართული. თამარ ხიდაშელთან იყო ჰააგის საქმეში ჩართული ქალბატონი. თუმცა მე გეტყვით, რომ რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ თითოეულ ჩვენ თანამოქალაქეს, საგარეჯოელებს მაინც რიგ შემთხვევებში ინდივიდუალური ყურადღება სჭირდება. მე ძალიან გამიხარდა, როდესაც თამარის მიერ ორგანიზებულ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას ვიღებდი, უშუალოდ ყველა მოსახლესთან მიდიოდა თამარი და ყველას ინდივიდუალურად ესაუბრებოდა. ეს
Albat moita na imanrom demokratiul marchevne ba uproda go ahlova chueda chueni tana mukalakebe. Tamars gans khoyebe chuendan chota meti pasxvis geblova da ekistreba unda vaghiaro da sagarejoelebs shevaxsenarom er tselitsachi chuen ukve shevalt 2016 tsli saparlamento archenebshi. Tamari faktobrivat shemuabijebs parlamentshi da meore dgesve faktobrivat man im is da dapirebebis gasa im mogle periodshi unda shiasrulos da tan shevides akhals archevno კამპანიაში და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ რომ თუ სადმე მაინც ვინმე თulis რომ იყო ჩავარდა ან ყურადღებობა რაც ნაკლებად წარმოამდგენია მაგრამ ობიექტური მიზეზების გამო შეიძლება ასეც ქონოდა ადგილი თამარი ნამდვილად იქნება ის მაჟორიტარი დეპუტატი რომელიც აი ამას არათუ შეავსებს არამედ გადააავსებს კიდევაც მეღოში დარწმუნებულია Tu შეიძლება გითხარით თინათინ ხიდაშეს ხა თუ ვინმე იცნობს იცნობს თქვენ იმიტომ რომ მოყვებით ძალიან დიდი ხანია ეს ყველა ქმედებას ადამიანებს თალყოს ერთხელ და სამუდამოდ რომ ამწეროთ ამოვწუროთ ხალბატონ თინათინ ხიდაშელის თემა როგორია ის და როგორი იყო ის რა არის ვინ არის ის საქართველოსთვის ზოგადად იმიტომ რომ ეს არ არის ლოკალური პოლიტიკოსი მიმეორებ და მე მინდა ვთხოვა ოპერატორებს მოამზადონ კლიპი ბატონი ვახტანგის შემდეგ გაუშვან ის რაც გვაქვს მომზადებული კოლაჟი მართლაც კარგად ვიცნობ. და გეტყვით ეს პირველი. გეტყვით იმას რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი პრინციპები. და რომელიც ამ პრინციპებს ასე ჰაიხარად არ იცვლის და არ ღალატობს. ის ყველგან და ყოველთვის ცდილობს დაიცვას ეს პრინციპები. და ეს იმასაც დავამატო რომ ეს არის ის პრინციპები, რის გამოც ვართ ერთად. ჩვენ უამრავ რამეზე გვიკამათია და ძალიან წარე კამათიც და ცხარე კამათიც გქონია, მაგრამ ეს არ შეხებია იმ პრინციპებს, რის დამკვიდრებასაც ვცდილობთ ცხოვრებაში. თინა არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი. არის კარგი იურისტი. აქვს საოცრად ისე სწრაფად დაჭერის, აი პრობლემის არსის დაჭერის შესაძლებლობა და რეაგირების კიდევ სწრაფად რეაგირებს. ხო, იმის მოძებნის თუ აი როგორი საშუალებით შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა. დიახ. ხა. და აი ასე საგარეჯოს რაც შეეხება, მე იმ ქალბატონის გასაგონად მინდა თქვა, მე ფიქრობ, მან ეს იცის, მაგრამ მაინც ის თქვა რაც თქვა. არა ერთგზის მეთქვამს მეც და სხვასაც თინასთვის, რომ თინა ცოტა შვილებსაც მიხედეთ ხო. იმიტომ რომ თინა ხშირად მეტ დროს საგარეჯოში ატარებდა. ვიდრე თავის ოჯახში. მივლინებიდა რომ ჩამოვიდოდა ხოლმე. საგარეჯოში. ჩამოვიდოდა, მოვიდოდა პარლამენტის ხდომას და ამბობდა რომ ხვალ დილით საგარეჯოში უნდა გავიქცე, იმიტომ რომ იქ შეხვედრები მაქვს. და ეს სისტემატურად ასე ხდებოდა. ასე რომ ადამიანებს ცოტა ობიექტურად მიდგომაც მოეთხოვებათ. მე რომ ვინმე არ მომწონს, ეს მე არ მაძლევს იმის მორალურ უფლებას, რომ მას დავუკარგო ის, რაც აქვს კარგი. და მეცუმეტეს მოეთხოვა ირაკლი მისი თანამდებობიდან გადაყენება მხოლოდ იმის გამო, რომ გახსნილია რაღაც საარჩევნო უბანი მუხრმაში. თამარ, თუ შეიძლება თქვენდა ირაკლი მიმაზღვეთ ამ თემაზე, ოღონდ ბომბილოზარია ეთერით, ნუ ვალოდინებთ მაყურებელს, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოკლე კითხვა აქვს მე. პირველი, რა სიტყვის თემასთან დაკავშირებით, რომ არის ეს გავთებული ბრძოლა, იქნება თუ არა ან გამორიცხული არ არის თუ არა მეორე ტური და მეორე აჩენების გაყალბების შემთხვევაში. თქვენ იღებთ რა მასშტაბის თემასთან დაკავშირებით, ამით თქვენ ნაჩვენებით ისკვიზე დაასხავთ თავს და რა თქმა უნდა ფარდამჭერები ხავს პრაქტიკულად მაგას. მადლობა, თქვენი ხმა არის მის კარგად სტუდიაში, თუმცა მე გავიგე მეორე ტური თუ იქნება, რა სიზავთო დაახლოებით ასეთი კითხვა იყო და გაყალბების შემთხვევაში. ზუსტად აი ამ თემასთან მივდიოდით, მუხრევანის ნაწილზე ვისაუბროთ, თუ შეიძლება თამარ და გაყალბება სამ-სამი ოპერატორი ყავს ყველა უბანზე, როგორც მე ვიცი, რეგისტრირებული ქალბატონი მაინაშვილს და პატრიოტთა ალიანს, რომ დააკვირდნენ არჩევნებს. დამიჯერეთ იქ არავითარი გაყალბება არ მოხდება და არც თამას არ სჭირდება ეს გაყალბებები. ზუსტად ამ თემაზე თუ შეიძლება, რამდენად სჭირდება გაყალბება, რამდენად არის მოსალოდნელი მეორე ტური. გაყალბებასთან დაკავშირებით.
და მოხრობას შეიძლება მეცინა ეთერში ვისაუბრე ეს ჩემთვის ძალიან პრინციპული საკითხი არის მთელი ჩემი სამუშაო გამოცდილება მათ შორის უკავშირდებოდა არჩევნებზე დაკვირვებას წინა საარჩევნო კამპანიის მონიტორინგს არჩევნების დღის შეჯამებას ასე რომ ჩემთვის ეს ძალიან პრინციპულია რომ ადამიანებს უნდა ქონდეთ თავიანთინების თავისუფლად გამოვლენის საშუალება და მათი თავისუფალი არჩევანი ბოლომდე უნდა დავიცვათ ასე რომ გაყალბება სახელმწიფო კანდიდატის მხრიდან ხელისუფლების მხრიდან არის აბსოლუტურად გამორიცხული ამის გარანტიას მე ვიძლევი გარდა ამისა 2012 წლიდან მოყოლებული ამ ხელისუფლებამ ჩაატარა არაერთი სამართლიანი არჩევნები რომელიც დადებითად იქნა შეფასებული როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ასევე ეროვნული არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ასე რომ ეს არჩევნები არ იქნება გამონაკლისი უფრო მეტიც ეს არჩევნები იქნება მართლაც სამაგალითო სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები მთავარია მე მოვუწოდებ ოპონენტებს ამ საშუალებას გამოვიყენებ რომ მათ არ დაარღვიონ ეთიკის ნორმები არ დაარღვიონ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნები და ადგილი არ ქონდეს ასე ვთქვათ გართულებებს მათი მხრიდან თორე სახელისუფლებო გუნდის სახელით მე ვიძლევი გარანტიას რომ არანაირი გაყალბებებს ადგილი არ ექნება მეორე ტური გამორიცხული არის იმისთვის რომ მეორე ტური გამართოს ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ უნდა გადალახოს 30%-იანი ბარიერი რახან ძალიან ცოტა რაოდენობის კანდიდატები მონაწილეობენ ორი მთავარი ოპონენტია გამოკვეთილი გამორიცხულია რომ ერთმა მაინც ამ შემთხვევაში ერთმა მაინც ვერ გადალახოს 30%-იანი ბარიერი ეს გამორიცხულია მეორე ტურს გამოვრიცხავ რა შეეხება სპეციალური უბნის შექმნას ამასთან დაკავშირებით არაერთი განმარტება გაკეთდა და მინდა რომ ამ ეთერის საშუალებითაც გავაკეთო განმარტება საარჩევნო კოდექსის არც ერთი მოთხოვნა არ დარღვეულა საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს სპეციალური უბნის შექმნას იმ შემთხვევაში სპეციალური უბნის შექმნას როგორც პროპორციული ასევე მაჟორიტარული არჩევნებისთვის და ასეთი ტიპის უბნები იქმნება როგორც საპარლამენტო არჩევნებისთვის ასევე სხვა საპრეზიდენტო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის და ასე შემდეგ ასე რომ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნა არ დარღვეულა ქალბატონ ირმაინაშვილს ჰქონდა საშუალება მის მომხრეებს რომ გაესაჩივრებინათ ეს გადაწყვეტილება პირველი ინსტანციის და მეორე ინსტანციის სასამართლოში და ორივე ინსტანციის სასამართლომ მათი სარჩელი არ დააკმაყოფილა და თქვა რომ იმის გამო რომ შეიქმნა სპეციალური საარჩევნო უბანი ამით კანონის მოთხოვნა არ დარღვეულა ერთ-ერთი მთავარი ტყუილი რაზედაც ჩვენი ოპონენტები აპელირებდნენ იყო ის რომ თითქოს სამხედრო მოსამსახურეთა რაოდენობა ამ სპეციალურ უბნებზე გაიზარდა 27-დან 557-მდე აგვისტოს თვიდან თითქოს აგვისტოში იყო 27 და უცებ ოქტომბერში გახდა 557 ეს არის ტყუილი ეს არის მორიგი ტყუილი რომელიც სამწუხაროდ ჩვენმა ოპონენტებმა გააავრცელეს თავდაცვის სამინისტროს აქვს გასაჯაროვებული დოკუმენტები რომლის საფუძველზეც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რომ სამხედროების რაოდენობა 2015 წლის იანვრიდან ამ კონკრეტულ უბანზე არის 557. ანუ 2015 უკაცრავად თამარ ეს გამოკვეთილად უნდა ვთქვა 2015 წლის იანვრიდან მაშინ მოხროვანის ბაზაზე სამხედროების რაოდენობა არის 557 და არა 2015 წლის აგვისტოდან როცა წინა საარჩევნო მზადება დაიწყო. მაშინ თინახი და შენი პარლამენტის წევრი იყო ჯერ კიდე და ამის მერე კიდე რამდენიმე თვის განმავლობაში. მაშინ თავდაცვის მინისტრი თინათი ხიდაშელი არის ყო ეს არის ძალიან დიდი ტყუილი რომელიც დომეშით ჩვენ ახლა მომხილეთ ის ოპონენტი თავარი ოპონენტი ჩვენი ხალხი იმა ძალიან წვება რომ ასე იქცება. ამ თავარი პრობლემა რომელიც ჩვენ ყოველას გვქონდა ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ის რომ არჩევნებამდე რამდენიმე დღით რადე ერთი თვით ადრე ან უფრო მოკლე პერიოდში ხდებოდა სამხედროების ან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების გადასროლა მიმაგრება იმ უბანზე სადაც ხელისუფლებას ყველაზე მეტად უჭირდა ამ შემთხვევაში როგორც თქვა სტირამე გამორიცხულია 2015 წლის იანვრიდან არიან ის სამხედრო მოსამსახურეები იქ შემდეგი კითხვა რაც დაისვა ძალიან ცუდი რომ იმაინაშვილი ჩაიყვანეს შეცდომაში რაც ინფორმაცია გაავრცელეს იყო ის რომ აქ სამხედრო მოსამსახურეები და მხოლოდ 27 არის რეგისტრირებული საგარეჯოში. მე მინდა რომ ჩვენი მაყურებლების ყურადღება გავამახვილო იმაზე რომ ესენი არიან ვადიანი სამხედრო მოსამსახურეები, კონტრაქტიანი სამხედრო მოსამსახურეები და მათი კონტრაქტის ხანგრძლივობა გაცილებით უფრო დიდია ვიდრე ჩემი სადეპუტატო უფლებამოსილების მანდატი, ანუ ერთი წელი. როგორც წესი, ვადიანი სამხედრო მოსამსახურეები მსახურობენ მინიმუმ 4 წლის განმავლობაში, ასე რომ მათ ნამდვილად აქვთ კონსტიტუციური უფლება, რომ აირჩიონ იმ რაიონის მაჟორიტარი, სადაც მათ მინიმუმ 4 წლის განმავლობაში უნდა იცხოვრონ. ასე რომ ეს გაბერილი უნდა იქნებოდა თამარ ჩაგეკითხებით და თქვენს ბატონო ირაკლი თუ შეიძლება მიპასუხოთ თუ ამ ადამიანებს არ მიეცემოდათ უფლება, რომ მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. იანვრიდან თუ იქ არიან დისლოკაციის ადგილი მათი თუ იქ არის წინა მინისტრის დროს, რატო არ უნდა ქონდეთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება? ძალიან საინტერესო. მე ცოტა რაღაცა სიმბოლური ნაწილიდან
ვიტყოდი რომ პატრიოტთა ალიანსს უნდა უხაროდეს, თუ შეიძლება ასეთი განსაზღვრება ეხმარო ყველაზე პატრიოტული ორგანოს მონაწილეობა არჩევნებში. იქნება იმედია რა გქონდა ხმას ხსენება და ამიტომ ჯარისკაცების და სამხედროების მიმართ განსაკუთრებული პატივისცემით კიდევ დავამატებ თამარის ნათქვამს რომ მათ ოჯახის წევრები ყავთ იქ და შესაბამისად იქ ცხოვრობენ, სარგებლობენ როგორც ყველა იმ სიკეთით რაც რასაც რითაც სარგებლობს რაიონი, ასევე ბაღში დაყავთ შვილები, სასწავლებლებში და თავისთავად ცხადი ახლა ოჯახის წევრმა მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში და თვითონ არ მიიღოს, რა თქმა უნდა ეს არასწორია და არასამართლიანი. ეს ერთი. მეორე, თუ ქალბატონ ირმას ეშინია რომ სამხედროები მონაწილეობას მიიღებენ და მათ სხვა არჩევანი ექნებათ, ეს შეიძლება მისი გადმოსახედი იყოს და ამას გარკვეული საფუძველი მართლაც ჰქონდეს. ეს მისი გადასაწყვეტია, მაგრამ მეორე საკითხია, თავი არის რა, რომ ჩვენ გარანტირებულად ვეუბნებით ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ქვეყანას, რომ ჩვენ მხოლოდ სამართლიან არჩევნებს ვაღიარებთ და მე თამარს ძალიან კარგად ვიცნობ და თუ ვინმე არ აღიარებს სამართლიან არჩევნებს, მხოლოდ პირველი თამარი იქნება ამ შემთხვევაში, თამარ ხიდაშელი. ამიტომ ისევე როგორც ყველა უბანში, იქაც დახურულ სამხედრო უბანშიც ქალნი ირმას და სხვა კანდიდატებსაც აქვთ იმის საშუალებაც და უფლებაც, რომ ყავდეთ თავიანთი დამკვირვებლები, მათ შორის განაცავთ საარჩევნო უბანზე კამერები. მე ხა გამიკვირდა, მართლა სამი კამერა არის და რეგისტრირებული. მე როგორც ვაქ ინფორმაცია, სამ ოპერატორია რეგისტრირებული. ამ ხელა ალბათ აქვს არის ამ საშუალება, რომ სამი კამერა იყოს მიულენილი. მაგრამ ყველა დამკვირვებელი ყავთ, ყველა უბანზე ყავთ თავის დამკვირვებელი. ძალიან კარგი, უკეთესი ჩვენთვის. უკეთესი ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ ინსპირირებული არ იქნება ვინმეს მხრიდან რაიმე ხელოვნურად დარღვევა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ადმინისტრაცია ყველაფერს გააკეთებს, რომ მაქსიმალურად სამართლიანად ჩაიაროს. და კიდევ ჩვენ საზოგადოებაში შევახსენებ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 280 დამოუკიდებელმა კანდიდატმა გაიმარჯვა. ეს არასდროს არ მომხდარა, ასეთი მსგავს ფაქტს არ ქონია ადგილი წლების მანძილზე. ეხლა მე არ ვამბობ 91 წლის არჩევნებს მართლაც, რომელიც შეიძლება ითქვას მაშინ რაღაც დემოკრატიული მართლა დემოკრატიის ბუკეტი იყო, მაგრამ უკვე ამ ბოლო პერიოდში ეს მართლაც ამ სახითაც იყო გამორჩეული, რომ ყველას ჰქონდა თანაბარი უფლებები, შესაძლებლობები და ჩვენმა მოსახლეობამ ამჩევნებმა გააკეთა თავისუფალი არჩევანი, რაც ასევე ამის მოლოდინი კი არა, ამის გარანტია არის უკვე შაბათს არჩევნებზე, სადაც რა თქმა უნდა გულშემატკივრობთ თამარ ხიდაშელს. ყველანი ჩავდივართ და გულშემატკივრობთ თამარ ხიდაშელს, რომელიც აუცილებლად გაგვახარებს. გამარჯობით. მოდით ფოტოკოლაჟი გაუშვათ, თუ შეიძლება. მე მაცნობებენ, რომ მზადა შეხვედრების შესახებ. ბატონო, ახლა გაუწეთ მონიტორინგი, რა შეხვედრები ქონდა ქალბატონ თამარს. აბა ნახოთ. შემეგუ მოვიდი დიდი ხეთ სულს და ბალანს მასზე დიმით თუ რამე ვისწავლე ვისწავლე კიბილით საქართველოს უყვარა ჰედი სეტა შვილი ფრიჩი შველი ფილმი ასე აფაზე კადრები რეჟისორი კვატუე ცხორე ფასალ თეთრი არმის ზოგსაცეთი გონი ან მეტროსივა სცენარი სენსუალი პუბლიკა შოქსია ყველაფერი ხართული ნამდვილი ხართული გაგება ხართული კაცობა ხართული ვისცა ცრილი მოვლენა ხართული ჯორჯემ ტრილი აცება ხართული მესმის ხართული I'm not gonna cut you, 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 I'm not gonna cut you
ცე ქართული ოცნება ნომერი 41 შემოხადეს 31-ში. თამარ, ეხლა მე მინდა რომ ჩოყვარა ყურადღებით მოუსმინოთ ბატონო ვახტანგ, რა საპირებს თამარი, რა სპირდება სოფლების მიხედვით გავიაროთ თავის ამორჩეველს. პირველ უპირველეს ყოვლისა ის უნდა დავაზუსტოთ, რაც ირაკლიმაც აღნიშნა და ბატონმა ვახტანგიმაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაჟორიტარული სისტემით არჩეული დეპუტატები არიან პარლამენტში, მაინც დეპუტატი საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით არის სრულიად საქართველოს წარმომადგენელი და მან უნდა იმუშაოს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის განსაზღვრაზე, საერთო სახელმწიფოებრივ საქმიანობაში უნდა მიიღოს მონაწილეობა და ჩემი გამოცდილება, როგორც ადამიანის უფლებათა სფეროში გამოცდილება بس გამოვიყენებ იმისთვის რომ პარლამენტმა მიიღოს უკეთესი კანონები რომელიც ადამიანის უფლებების უკეთ დაცვას მოემსახურება. გარდა ამისა მაქვს კონკრეტული გეგმები რომელიც მინდა რომ ამ ერთი წლის განმავლობაში განხორციელდეს და იყოს მათი განხორციელება. როგორც არაერთხელ აღმინიშნავს საგარეჯო არის რთული მუნიციპალიტეტი იმის გათვალისწინებით რომ რამდენიმე ზონისგან შედგება პირობითად უპირველეს ყოვლისა გამოყოფდი გომბორის ზონას მაღალმთიან ზონას და მე მინდა ვიმუშაოთ საქართველოს თავრობასთან იმაზე რომ გომბორის ზონაში შემავალ სოფლებს მიენიჭოთ მთის სტატუსი შესაბამისად მათ ისარგებლონ ყველა იმ შეღავათებით რომელიც ჩამოთვალეს ეს არის ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებული შეღავათები პენსიონერებისთან პენსიონერებთან მიმართებაში შეღავათები კი ბატონო მასწავლებლებს ექიმებს კონკრეტული შეღავათები აქვთ და თვითონ მოსახლეობას ჰქონდა დაინტერესება ჩემთან შეხვედრების დროს თითქმის ყველა აღნიშნავდა რომ ძალიან კარგი იქნება და მათთან შეღავათები და პრივილეგიებით ესარგებლად, ამიტომ ჩემი ერთ-ერთი ამოცანა იქნება, რომ თავრობასთან ვითანამშრომლო იმისთვის, რომ ჩვენ ამას მივახციოთ. სამწუხაროდ კანონის ფარგლებში ჩვენ ვერ ვეტევით, ჩვენ უნდა წავიდეთ საგამონაკლისო ნორმით და ამ საგამონაკლისო ნორმის მიხედვით მე უნდა დავარწმუნო თავრობა, რომ ამის გაკეთება ნამდვილად შეიძლება. აზერბაიჯანულ ზონას რაც შეეხება, ჩვენ ვიცით, რომ სოფელ ამბალოში ხელისუფლებამ დაიწყო და შენდება უზარმაზარის სკოლის შენობა, ეს სკოლის შენობა უნდა დამთავრდეს იმ ვადებს. არა, არაჩვეულებრივი სკოლა არის, მე დავათვალიერე განათლების მინისტრთან ერთად და ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ, რომ ამ სკოლაში სწავლა დაიწყოს, რაც შეიძლება მალე. გარდა ამისა, დაგეგმილია ძალიან დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელსაც მოსახლეობა ითხოვს და რომელიც ითვალისწინებს სოფლების დუზაგრამასა და თულარის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციას, რაც ძალიან დანგრეულია ეს გზა და მოსახლეობა სერიოზულ პრობლემებს უქმნის. გარდა ამისა, მე მინდა დავიწყო მუშაობა ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, სახალხო დამცველის აპარატთან ერთად, რომ გავაძლიეროთ ქალთა მონაწილეობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ეს ძალიან სერიოზული ამოცანა იქნება, რომელსაც ერთ-ერთ გამოწვევად ვხედავ. მე მქონდა შეხვედრები მანავში და პატარძელში, ეს ორი ძალიან დიდი სოფელია და შემძრა იმ მდგომარეობამ, რაც ამ სოფლებშია, ნაგვის პრობლემა. სამწუხაროდ სოფელში კი, მაგრამ ამ სოფლებში ძალიან ბევრი სოფელში არის ეს პრობლემა, მაგრამ მანავში და პატარძელში ვინაიდან დიდი სოფლები არის, ეს არის განსაკუთრებულად გამოხატული. მუნიციპალიტეტთან უკვე დაიწყეთ მუშაობა და მე მინდა რომ ამ სოფლებს ეს სოფლები მოვამარაგოთ ნაგვის ყუთებით. ეს ძალიან ელემენტარული რაღაც არის, ეს მაინც და მაინც დეპუტატის კომპეტენციაში არ ჯდება, მაგრამ თუ შეგვიძლია რომ ამ მიმართულებით ჩვენ ხელი შევუწყოთ, რა თქმა უნდა ვეცდები და მე ვფიქრობ რომ ამ წლის ბოლომდე ეს იქნება შესაძლებელი. ხაშმში არის ძალიან სერიოზული პრობლემა სასმელი წყლით მომარაგებასთან დაკავშირებით და მომავალ წელს იგეგმება და სამწუხაროდ წელს უნდა განხორციელებულიყო ეს პროექტი და ვერ მოხერხდა და ჩემი ერთ-ერთი ამოცანა იქნება რომ მომავალ წელს ეს პროექტი განხორციელდეს, რომელიც უზრუნველყოფს ხაშმის მოსახლეობის 24 საათიან წყალმომარაგებას. ამაზე ჩვენ ვიმუშავებთ. საგარეჯოში არის 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტი განხორციელდება, მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მიმდინარეობს პროექტი. ანუ ხაზგადმის საგარეჯო ერთ წელიწადში სრულად იქნება დაფარული და ყოველას ექნება წყალი ყველა ოჯახს. 2017 წლის გაზაფხულზე დამთავრდება ეს პროექტი და ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ რომ ამ პროექტებს და ამ პროექტის განხორციელებაში არ იყოს პრობლემები. ასე რომ ეს არის რამდენიმე უდაბნო არ მადლობა ირაკლი რომ ეს არ გამომჩა უდაბნოში სოფელ უდაბნოში ყველაზე მეტად ასე ვთქვათ მერიდებოდა ჩასვლა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ იქ იყო სერიოზული პრობლემა სასმელ წყალთან დაკავშირებით. თუმცა მოსახლეობა იყო ძალიან კეთილგანწყობილი ამ შეხვედრის დროს. მათ მიგვიყვეს რომ ახალი ხელისუფლება სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და მათი მაჟორიტარი დეპუტატის მხარდაჭერით არაერთი პროექტი განხორციელდა, ამბულატორია მოეწყო, საბავშვო არაჩვეულებრივი ახალი საბავშვო ბაღი აქვთ, სკოლას გაუკეთდა, რეაბილიტაცია
აგიტაცია და ეს ისინი ამბობენ და ხაზგასმით აღნიშნავენ რომ ეს არის თინათინ ხიდაშელის დამსახურება, თუმცა სასმელ წყალთან დაკავშირებით აქვთ სერიოზული პრობლემა. შეხვედრაზე ჩემთან ერთად იმყოფებოდა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ბატონი თენგიშერგელაშვილი, რომელიც დაპირდა მოსახლეობას, რომ შეეცდებოდა თანხების მოპოვებას და კვირას, როდესაც ბატონი ნოდარ ჯავახიშვილი იმყოფებოდა ჩემს წარდგენაზე პრემიერ-მინისტრთან ერთად, მან პირობა დადო საჯაროდ, რომ 2016 წელს დაიწყება პროექტი, რომელიც ძალიან ძვირად, რომ უკვე გადაწყვეტილია, დაიწყება ძალიან ძვირადღირებული პროექტი, რომელიც 3 მილიონ ნახევრიანი პროექტი არის, რომელიც უზრუნველყოფს უდაბნოს წყალმომარაგებას და ამან ისეთი გულწრფელი სიხარული გამოიწვია იქ დამსწრე უდაბნოს წარმომადგენლებში. დამატებით, არის მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ ამ წყლის მილთან ერთად სარწყავი წყლის მიყვანის პროექტის განხორციელდეს და ეს უკვე ორი სამუშაო ჯგუფი ამაზე. და კიდევ რაღაც მინდა ახლა ზარიშელმა გაითიშოს, შემოუშვათ და გავაგზავნოთ ამ თემაზე საუბარი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, ნახევარი წუთი იმისთვის, რომ დაგუშვათ კითხვა. მოგეს ახლა მომისმინეთ. ქალბატონი თამარი, რატომ ამბობს იმას, რომ მოსახლეობა იყო კეთილგანწყობილი მის მიმართ? რატომ რაღაცაა კითხვა რა შემდგომარეობს, თუ შეიძლება მითხარით, არ იყო თქვენ ამტკიცებთ მის მიმართ კეთილგანწყობილი? არ იყო, ჩვენ სოფელში იყო მობრძანებული და ძალიან აგრესიულად შეხვდა ქალბატონს. რომელი სოფელია გითხარით თუ შე, დააკონკრეტეთ რომელი სოფელი, რომელი სოფლიდან ხართ ქალბატონო? რომელი სოფელია ქალბატონო? რომელი სოფელია? რომელი სოფელია? სოფელი სათაფლე, არის 6 სოფელი და კარგი, დიდი მადლობა. სოფელი ფათახლე რა იყო ქალბატონო? სათაფლე, სოფელი სათაფლე. რა თქმა უნდა, პრობლემები ყველა სოფელში არის და ამ პრობლემებზე მოსახლეობა საუბრობს. ამაზე თვალს არავინ არ ხუჭავს, მაგრამ ის რომ შეხვედრები კეთილგანწყობილი არის, სათაფლეში ისევე როგორც სხვა სოფლებში არიან ადამიანები, რომელსაც კეთრად გამოხატული კრიტიკული მოსაზრება აქვთ, ისინი როგორც წესი უნდა ქონდეთ კიდევაც. კი, და ერთ-ერთი სერიოზული მიღწევა ამ ხელისუფლების სწორედ ის არის, რომ ამ ადამიანებს არ ეშინიათ სახელმწიფო კანდიდატის კრიტიკის, რაც ნორმა იყო 2012 წლამდე, ეს ყველას კარგად გვახსოვს და ამას აღვნიშნავთ ხოლმე ყველა ერთად. პრობლემებზე საუბარი ყველგან ხდება, მაგრამ როგორც წესი ყველა შეხვედრაზე მოსახლეობა თანხმდება იმაზე, რომ ხელისუფლებამ განახორციელა ძალიან ბევრი რეფორმები. ამა ჯანდაცვის მიმართულებით, განათლების ხელმისაწვდომობის კუთხით, სოფლის მეურნეობის კუთხით და ასე შემდეგ. თუმცა მე მინდა დავამატებო. უკაცრავად ეხლავე, თუ შეიძლება ირაკლი, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ აი ასეთი ტიპის შეხვედრები ყველა კანდიდატს აქვს, მე პირადად ვიცი, მაგალითად ქალბატონი მაინაშვილს ერთი ჩვეული ძალიან სერიოზულად ეჭყობა საგარეჯოში, საავადმყოფო საშენება აქ ბიზნესი ვერ მოახერხა და შე როგორ უნდა აგუშენოთ ყვილებს, რატომ გვკვირდებია? თამარ, საავადმყოფო შეიძლება რომ მითხრათ. სათაფლეში მე მქონდა ძალიან კარგი შეხვედრა. არ ვიცი ეს ქალბატონი დრაზე ეხლა გაჩხუბზე საუბრობს. გაჩხუბზე საუბრობს, სათაფლეში მე მქონდა ძალიან კარგი შეხვედრა, სადაც მოსახლეობას ვესაუბრეთ, რა გააკეთა ხელისუფლებამ და რისი გაკეთება იგეგმება. ასე რომ არ ვიცი ეს ქალბატონი რაზე მიგვანიშნებს. ეს რაღაცაზე საავადმყოფოზე თუ საავადმყოფოზე ვილაპარაკებ, მაგრამ ერთი რაღაც კონკრეტული სქემა რომელიც ასე ვთქვათ, მე რომლის განხორციელებასაც მე ვაპირებ იმისთვის, რომ მოსახლეობასთან მქონდეს ძალიან ინტენსიური შეხვედრები, მე არ შემოვიფარგლები მხოლოდ ბიუროში შეხვედრებით. როგორც წესი ბიუროში ერთი და იგივე ხალხი დადის ხოლმე და იმისთვის, რომ ჩვენ ვუზრუნველყოთ, რაც შეიძლება ბევრ ხალხთან შეხვედრა და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორც მინიმუმ 3 ჯერ ვიზიტი საგარეჯოში, მინიმუმ ამას ვამბობ, არასასესიო კვირების განმავლობაში ერთი დღე მექნება ბიუროში შეხვედრები, დანარჩენი 2 დღე საგარეჯოს კონკრეტულ უბნებში და სოფლებში 2-2 საათიანი შეხვედრა როგორც მინიმუმ იმისთვის, რომ მოსახლეობა შევხვდი, ანგარიში ჩავაბარო გაწეულ საქმიანობასთან დაკავშირებით და ასევე მომისმინო იმ პრობლემების შესახებ, რომელიც მათ აწუხებთ. ირეკლი რაღაც და საავადმყოფოსთან დაკავშირებით თქვენ მკითხეთ, მე მქონდა ვიზიტი ჯეო ჰოსპიტალში და ეს არის კეთილმოწყობილი საავადმყოფო, თუმცა ის მცირე ფართი აქვს გამოყოფილი სამწუხაროდ და მოსახლეობა იმაზე გამოთქვამს პრეტენზიას ჩივილს, რომ თბილისსა და გურჯაანშორის რეალურად ეს არის ერთადერთი საავადმყოფო და საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მოსახლეობის რაოდენობა საკმაოდ დიდია და მათ უფრო დიდი ფართი ჭირდებათ და ჩვენ გვქონდა შეთანხმება ჯეო ჰოსპიტალში
ეს მენეჯერებთან, რომ ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ საავადმყოფოს, ასე თქვა, საავადმყოფო გაფართოვდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, მე არ შემიძლია ამასთან დაკავშირებით პირობის მიცემა მოსახლეობისთვის, რომ ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება, თუმცა ჩვენი მხრიდან ყველა ზომა იქნება მიღებული. ჯერ ჰოსპიტალს დიახბატონმა მინისტრმა აღნიშნა კიდევაც ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ის რომ ეს პრობლემა არის, ეს რა თქმა უნდა ყველა მიცის, მათ შორის ჩემთანაც არაერთმა აღნიშნა რომ ეს სერიოზულ პრობლემად რჩება. თავარი აქ რაც ალბათ ყველამ ერთად უნდა გავიაზროთ, რომ ქალბატონ თამარ ხიდაშელი არის სახელმწიფო კანდიდატი. ჩვენი კოალიციის ქართული ოცნების კანდიდატი არის, რომლის უკან დგას სახელმწიფო პასუხისგებლობა, რომლის უკან დგას მართველი გუნდი, უმრავლესობა, რომელსაც შესწევს უნარით შეასრულებლობაც, რომ ის რა გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული, ის რაც პრობლემები აქვს მოსახლეობას ადგილზე, ამ ყველაფერში თამარის მეშვეობით ეს ყველაფერი გაკეთდეს. აი, ეს არის ყველაზე მთავარი. ეხლა ის არის მოქალაქეები, ჩვენი მოქალაქეები რომ უკმაყოფილებას გამოხატავენ, ნუ შეიძლება ვიღაცას გაეცინოს, მაგრამ ეს არის ჩვენი ხელისუფლების ის მიღწევა, რომ აქამდე ეს ადამიანები დაკმაყოფილებული კი არიყვნენ, უარეს მდგომარეობაში იყვნენ. გინდა ჯანდაცვის მდგომარეობით, გინდა სოფლის მეურნეობის მდგომარეობით, გინდა ადგილზე საშუალებებით. ჩვენი წინა ხელისუფლება რომ ამაყობდა, დამაყობდა, მე შემიძლია დაგისახელოთ ათობით და ასობით სოფლები არა საგარეჯოს რაიონში, არამედ მთლიანად საქართველოში, რომელსაც დენი არ ჰქონდათ 21 საუკუნეში, რომელსაც წყალი არ უნდა ხავთ მუნიციპალური. და ეს ყველაფერი ჩვენმა ხელისუფლებამ გააკეთა. რამდენი ათას დევნილს უფასოდ გადასცა საცხოვრებელი სახლი და ახალი აუშენა და თქვენ იცით რომ აგერ ოლიმპიადის დასრულების შემდგომ მთელი ეს კორპუსები დევნილებს გადაეცა. დღეს თუ ეს ადამიანები ჩვენს მიმართ პრეტენზიას გამოხატავენ, ეს არის სწორედ ის შედეგი, ის მონაპოვარი ჩვენი ხელისუფლების, რომ მათ იმედი აქვს რომ რასაც ჩვენ გვეტყვიან, რასაც ჩვენთან დაიწუწუნებენ, იმაზე ჩვენ რეაგირებას მოახდინოთ. ანუ თქვენი მხარდაჭერა თამაშს ექნება თავიდან ბოლომდე მაპატიერებს სამი წუთი. ის სახელმწიფო მხარდაჭერით სრულ მხარდაჭერაზე მე მინდა რომ შევიფასოთ როგორი კანდიდატი იქნება თამარ ხიდაშელი, მე თვითონ მახსოვს ბატონი ბიძინა ივანიშვილის რა თქმა რომ ძალიან გიჭირთ ის კადრების გაგზავნა უცხოეთში, მათ არიციან უცხოელებთან საუბრის მანერად, როგორ ესაუბრონ ამ უცხოელებს და ჩამოიტანონ შედეგი. ასეთები ცოტა არიან პარლამენტში, ბატონო ბიძინა თავის ინტერვიუში თქვა და კიდევ ერთ თემაზე, როდესაც ადამიანები ხედავენ რომ საგარეო ეთნიკურად განსხვავებული ადამიანები არის დასახლებული და აი ქალბატონი ირმა ინაშვილი მაგალითად ადრე ამბობდა, ჩვენ არ გვინდა არა მარტო ბათუმში, არამედ საქართველოს ტერიტორიაზე იგებოდეს მეჩეთები, შენდებოდეს ხელისუფლების დახმარებით დამპყრობელთა სადებელი ძეგლები და საკულტო ნაგებობები. შემდეგ ამბობს ჩვენ რომ მუსლიმმა ძმებმა საქართველოს პატრიარქი დიდი სიყვარულით მოიკითხეს, მე კი ყურბა ბაირამის დღესასწაული მივულოცე. ამ განსხვავებულ განცხადებებს ეს მოსახლეობა ხო უსმენს? როგორ ფიქრობთ, რამდენად მოქმედებს დადებითად ადამიანზე ეს ქსენოფობიური გამონათქვამები? ამ უგანასკნელის დავიწყებ ახლა, რანაირად შეიძლება ვინმეზე კარგად მოქმედებდეს? უთნახევარი დაგჩვა უნდა მოგესწროთ. რელიგიური და ეთნიკური თემები არის ის ყველაზე უფრო ფაქიზი თემები, რომელთა მიმართ რაიმე ასეთ რომელთა უარყოფით კონტექსტში მოხსენიებაც კი ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს ურთიერთობას ზოგადად თქვათ ეთნოსებს შორისაც. მე ქალბატონ თამარზე თამარის თაობაზე მოგახსენებთ. მე ვფიქრობ, რომ მისი ცოდნა, ზოგადად მისი განათლება და მისი გამოცდილება, რაც მან მიუხედავად თავისი ახალგაზრდა ასაკისა დააგროვა, იქნება ძალიან სასარგებლო პარლამენტისთვის, როგორც შიდა საპარლამენტო მუშაობისთვის. მე ვთქვათ, დიდი იმედი მაქვს, რომ თამარი იქნება იურიდიულ საქმეთა კომიტეტის წევრი და მისი პროფესიონალიზმი ამ საქმეს გამოადგება. აუცილებლად თამარ ეს ვალდებულება უნდა არის. საგარეო ურთიერთობებშიც მას თავისი წარსული გამოცდილება მისცემს საშუალებას, რომ იქაც ძალიან აქტიურად იმუშაოს. ოღონდ ერთი რჩევა მინდა მივცე. ეთერი მთავრდება. კვირაში, სამკვირაში სამი დღე რომ აპირებს საგარეჯოში ყოფნას, არ ვიცი ამის ფუფუნების საშუალება რამდენად ექნება. ორი საქმეა გასაკეთებული. მე მჯერა რომ ის გაიმარჯვებს. გადავაცილეთ ერთი წუთი, დიდი მადლობა ობიექტებს, რომ გვითმობენ ამ ერთ წუთს. თამარ, მე მინდა მადლობა გადავხატო შენი სახელით ჩვენ თქვით ეს გადაცემის წინ თელ შტაბს, რომელიც მუშაობდა შენი გულისთვის 31
მარტ ოქტომბერს მე ზუსტად ვიცი რომ გამარჯობდა 51 ნომერ შემოხაზავ საგარეჯოს მოსახლეობა დიდი მადლობა რომ გვისმენთ